ყველამ განიცადეთ როგორც საკუთარი პირადი ტრაგედია და ჩვენს ოჯახში მოვდატრიალებული უბედურება. ეს არის საშინელება. პირველ რიგში რა თქმა უნდა იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ყველაფერი დამთავრდა, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველაფერი გრძელდება ჯერ კიდევ. იმ ადამიანებისთვის, ვინც ოჯახის წევრები დაკარგეს და ვინც ახკარი დაკარგა. რეალურად ეს აი ადამიანურ დანაკარგებსო თავი დავანებოთ, ეს დიდი დანაკარგია, ხო? და აქ პლუს იყო ძალიან ბევრი სხვა ფაქტორიც, რაც ამ უბედურებას კიდევ უფრო აღრმავებს. აი ხარ სამი ადამიანია დაჭერილი, აი არს ვერ ხვდები, იმიტომ რომ ეს არ ყოფილა ერთი ჩაქუჩის დაკვრით გამოწვეული შედეგი. ეს შედეგი დადგა კონკრეტული არასწორად მიღებული გადაწყვეტილებების შედეგად, რაც გრძელდება ჩვენს ქალაქში ძალიან დალხენილი ხარ. მოდიოდი და უყურებდი ამ კედელს და ფიქრობდი, სად იქნება შემდეგი, შეიძლება ძალიან ცუდი წინასწარმეტყველებაა, მაგრამ ჩვენ დაზღვეულები არ ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამორტიზებული შენობა გვაქვს ქალაქში, ძალიან ბევრი უკანონო შენობა გვაქვს. აი ყველაზე მარტივად რო ვთქვა ხა, ჩვენი ესე ვთქვა დამოკიდებულება საზოგადოებისაც და ანუ მე აქ არ გამოყვ მხოლოდ ხელისუფლებას, ეს არის საზოგადოების პრობლემა პირველ რიგში. ჩვენ არ ყავს ჯანსაღი საზოგადოება, თორე ამდენს ვერავინ ვერ გაგვიბედავდა. დღეს ერთჯერ ვიტირებთ, მე რაღაცას დავწერთ, მიუსამძიმრებ და მორჭა აქ მოვიტანთ ყვავილებს, სათამაშოებს თუ ბავშვები არიან გარდაცვლილი, გავაგრძელებთ მე. არ ვიცი, ჩემთვის მაგალითად ეს ყველაფერი დღეს ხვალზე არ მთავრდება, ეს ყველაფერი გრძელდება და თუ ამაზე სერიოზულ ზომებს არ მივიღებთ, საზოგადოების მხრიდან იქნება, ეს ხელისუფლების მხრიდან იქნება, თუ ვის აი ნებისმიერი თითეული ადამიანის მხრიდან, არ ვიცი, ხვალ შეიძლება სამიზნე ვიყოთ ნებისმიერი ჩვენგან.